2017 წლის 6 ივნისს 21 წლის მუსიკოსმა სოციალურ ქსელში მეგობარს მიწერა, რომ შესაძლოა დაეპატიმრებინათ. გიორგი ქებურია მისი სავარაუდო დაკავების მიზეზად პოლიციელებზე გადაღებულ მუსიკალურ კლიპს ასახელებდა. Клипში, რომელიც ინტერნეტში ამ მიმოწერამდე ორი დღით ადრე გამოაქვეყნეს, პოლიცია იყო გაშარჟებული. Клипის ერთ ეპიზოდში პოლიციის ფორმაში ჩაცმული მსახიობი დაჭოქილია. Ძაღლის ჯაჭვი აქვს შებმული და პირში ძვალი უჭირავს. Клипი მუსიკალურ ჯგუფ ბირჟა მაფიას ეკუთვნოდა და მასში ქებურიასთან ერთად კიდევ ერთი მუსიკოსი, მიხეილ მგალობლიშვილი მღეროდა. Მეგობართან მიმოწერიდან რამდენიმე საათში 7 ივნისს ჯგუფ ბირჟა მაფიის წევრი გიორგი ქებურია მართლაც დააკავეს. Იმავე დღეს დააპატიმრეს კლიპის მეორე მონაწილე რეპერი მიხეილ მგალობლიშვილიც. დაკავებულ ახალგაზრდებს ბრალად დიდი ოდენობით ნარკოტიკების ფლობა წარუდგინეს. Полиციის ვერსიით ქებურიას 2.3 გრამი MDMA-ი აღმოაჩნდა. Галоблишвилс კი 1.5 გრამი. დაკავებიდან 2 დღეში 9 ივნისს სასამართლო ორივე მუსიკოს პროკურატურის მოთხოვნით წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მათვის წარდგენილი მუხლი 20 წლამდე ან და უვადო სასჯელს ითვალისწინებდა. რატომ დაიწყო ამ ზამანის ამ კლიპის გამოსვლას ეს ყველაფერი? Патимробис шефардебистанаве арасамтавробо ორგანიზაციების ნაწილმა თქვა, რომ მუსიკოსები პოლიციელებზე გადაღებული კლიპისთვის დაიჭირეს. Იმავე დღეს 9 ივნისს მომზადდა პეტიცია მოთხოვნით გაათავისუფლეთ ბირჟა მაფიის წევრები. მინდა ასევე ერთ საკითხს. მომდევნო დღეს 10 ივნისს რეპერების დაკავება საქართველოს მთავრობას გამოეხმაურა. ვიცე-პრემიერმა და მთავრობის სპიკერმა ალექსანდრე ჯეჯელავამ მუსიკოსების დაკავების მიზეზად პოლიციელებზე გადაღებული კლიპი გამორიცხა. ის რომ ისინი დააკავეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ კლიპში რაც გამოხატეს საშინელებაა ჩემი აზრით, ამასაც ვიტყვი, რომ ასეთი უპატივცემულობა სამართალდამცველების მიმართ არის სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, მე პირადად ასე ვფიქრობ, თუმცა ამისთვის მათ პასუხს ვერ აგებინებდნენ, ასე ვთქვათ, და საუბარი იმაზე, რომ კანონი დავარღვიე, მაგრამ რაღაც სხვა მიზეზით მაგებინეს პასუხი, მოკლედ მე მგონი არასერიოზულ. კომენტარის გაკეთება მინდა ბირჟა მაფიის კლიპზე და იქ ჩემ მონაწილეობასთან დაკავშირებით. თავრობის მიერ კლიპის დაგმობა საინტერესო შედეგი მოყვა. ვიდეო მიმართვა გაავრცელა იმ მსახიობმა, რომელიც კლიპში პოლიციელის როლს ასრულებდა. მან თქვა, რომ კლიპი შინაარსი მისთვისაც მიუღებელი იყო. YouTube-ზე დაიტო და რომ ნახე აშკარა პროპაგანდა ნარკოტიკული საშუალებების იარაღის პოლიციის დაკნინება. უბრალოდ არ მინდოდა, რომ ამ ყველაფრის ნაწილი ყოფილიყავი და ამიტომ მივედი თხოვე, რომ ეს კლიპი აიღოთ და ამოეჭრათ იქიდან ჩემი მომენტები. Разве цуари ми вихе, ну, шамезо мечи была, сабло джамши. Ам кадре суброл блари даадес. 10 ივნისს რუსთაველის გამზირზე რეპერების მხარდამჭერი აქცია გამართა. აქტივისტები ამბობდნენ, რომ მუსიკოსებს კლიპში პოლიციელების გაშარჟების გამო ნარკოტიკები ჩაუდეს. Масштабური акციის მიმდინარეობისას 10 ივნისის საღამოს პრემიერმა კვირიკაშვილმა განცხადება გაავრცელა, რომ პროკურატურა უსწრაფესად შეისწავლიდა რეპერების დაკავების გარემოებებს. სოციალურ ქსელში გამოეხმაურა მუსიკოსების დაკავებას ყოფილი პრემიერის და ეხლა უკვე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილიშვილი, ბერა ივანიშვილი. თქვენთან ვარ ბიჭებო, თავისუფლება ბირჟა მაფიას. ასეთი იყო ბერა ივანიშვილის მოწოდება. აქციის ღამესვე გაავრცელა ვიდეო მიმართვა იმ დროს ენერგეტიკის მინისტრმა და მერობის კანდიდატმა კახი კალაძემ. კალაძემას თქვა, რომ რეპერების დაკავება სამართალდამცავები იკვლევენ და ყველა ადეკვატურად დაიჯება. როცა ძალოვანი სტრუქტურის თანამშრომლის მხრიდან, თუნდაც ეჭვის დონეზე უშვებ ნარკოტიკის ჩადების შესაძლებლობას.
ჩვენ საზოგადოებას სამართალდამცველებისგან პირველ რიგში ველით დახმარებას და სიმართლის დაცვას. ჩვენ ვენდობით მათ, ამიტომ არც ერთი კონკრეტული შემთხვევა არ ჩება ჩვენი ხელისუფლების, უწყების ხელმძღვანელობის ყურადღების მიღმა. პრემიერის კალაძის და ბერა ივანიშვილის განცხადებებიდან რამდენიმე საათში სამართალდამცავთა რიტორიკა რადიკალურად შეიცვალა. Прокуратурам დაიწყო გამოძიება, ჩაუდეს თუ არა მუსიკოსებს ნარკოტიკები. სისტემა! საპროტესტო აქციის მეორე დღეს, 11 ივნისს, прокуратурам განცხადება გააცხადა, რომ რეპერების წინასწარ პატიმრობაში ყოფნას აღარ ითხოვდნენ. მომდევნო დღეს, 12 ივნისს, სააპელაციო სასამართლომ прокуратуრის თანხმობით ორივე მუსიკოსი დარბაზიდან გირაო სანაცვლოდ გაათავისუფლა. მადლობა საზოგადოებას გერჩა. სააპელაციო სასამართლომ შეცვალა, მე ვერ ვიტყვი თავისით შეცვალა ეს. შეცვალა იმიტომ, რომ პროკურატურა პოზიცია შეიცვალა და გაჟღერდა მას მედიაში უკვე საზოგადოების ცნობილი ადამიანების ხარდაჭერა. ადვოკატის ნათქვამს ამყარებს ოფიციალური სტატისტიკა, საიდანაც ირკვევა, რომ სააპელაციო სასამართლო ასეთ შემთხვევებში თითქმის ყოველთვის პატიმრობას იყენებდა. 2016-17 წლებში რეპერებისთვის წარდგენილი მუხლით 39-მა პირმა გაასაჩივრა საქალაქო სასამართლოს შეფარდებული პატიმრობა სააპელაციო სასამართლოში. 39 ბრალდებულიდან სააპელაციომ 37 პატიმრობაში დატოვა, ხოლო ორ შემთხვევაში შეცვალა პატიმრობა გირაოთი. ეს ორი შემთხვევა ბირჟა მაფიის წევრები ქებურია და მგალობლიშვილი იყვნენ. მართალია მუსიკოსები გირაოს სანაცვლოდ გამოუშვეს, თუმცა მათ მიმართ გამოძიება გრძელდებოდა და მძიმე სასჯელი ელოდათ. ადვოკატებმა და პროკურატურამ დამოუკიდებლად დაიწყეს გამოძიება, მართლაც ჩაუდეს თუ არა მუსიკოსებს ნარკოტიკი. ჩვენ ორივე მხარის მოძიებული მასალები შევისწავლეთ. მასალების მიხედვით კლიპი ინტერნეტში 2017 წლის 4 ივნისს განთავსდა. გადაღება კომპანია აჭარანეტის დახმარებით მოხდა. ქებურია იხსენებს, რომ პოლიციის გაღიზიანების შესახებ სწორედ აჭარანეტიდან შეიტყვეს. 4 ივნისის შემდგომ ინფორმაცია მივიღეთ კომპანიაში, რომელმაც გადაიღო ეს კლიპი. განხორციელდა ზარი, დაზუსტებით არ ვთქვათ ვისგან, მაგრამ პოლიციის მხრიდან ესე იყო ნათქვამი. და პოლიციამ გამოხატა რაღაც გაღიზიანება ამ კლიპის გამო და ითხოვდნენ ამ კლიპის გარკვეული 24 საათით აღებას. გადაწყვეტილება მივიღეთ ესეთი, რომ ის კადრი, რასაც შეიძლება და ეს გაღიზიანება გამოეწვია, ის კადრი დაფარულიყო, ესეც მოვიქეცით და დღეობითაც ეს კადრი, სადაც პოლიციელი ჩანდა, არის მთლიანად დაფარული. ის რომ პოლიციელები კლიპმა გააღიზიანა, დასტურდება Facebook მიმოწერით. საიდანაც ჩანს, რომ რეპერებს დაკავების წინადღეებში ჰქონდათ ინფორმაცია, რომ კლიპმა პოლიციელები გააღიზიანა და შეიძლება დაეპატიმრებინათ. ქებურიას და მის ერთ-ერთ მეგობარს შორის დაპატიმრებამდე ასეთი მიმოწერა შედგა. შსსმ კლიპზე დარეკა აჭარაში. გააღიზიანდნენ. რაზე, ბიჭო? და დავაცენზურეთ პოლიციელი YouTube-ით. ახო. აჭარა პრიჩო. აჭარანეტმა გადაიღო სცენარისტი მაგათია. მოგვიანებით აჭარანეტმა უარყო, რომ პოლიციელებმა კომპანიაში დარეკეს. თქვეს, რომ კლიპის შინაარსთან შეხება არ ჰქონიათ. მუსიკოსებს კლიპის გადაღებაში მხოლოდ ტექნიკურად დაეხმარნენ. ამ ახალგაზრდების მიმართ იყო გარკვეული სახის, ასე ვთქვათ, შემოთვლები, გარკვეული სახის საუბრები, რომ ეს რა სახის როგორი კლიპი გადაუღიათ. ეს არის პოლიციის შეურაცხყოფა და ამიტომ დროულად აეღოთ თუნდაც სოციალურ ქსელიდან აღნიშნული კლიპი და არ გაეკეთებინათ სხვა დროს ასეთი რამ და საზოგადოებისთვის არ ყოფილიყო ცნობილი. მუსიკოსები დააკავეს, პოლიციამ სისხლის სამართლის გამოძიება ისე დაიწყო, თითქოს მათი დაკავება ერთმანეთთან კავშირში არ იყო. თუმცა საქმის მასალების მიხედვით ორივე მუსიკოსის დაპატიმრება იდენტური ხელწერით მოხდა. საინტერესო არის, რომ ორივე პირს, ანუ კლიპში მონაწილე მომღერალ ორ პიროვნებას, ერთსა და იგივე დროს, ერთსა და იგივე დღეს, ერთსა და იგივე ბრალდებით სხვადასხვა ადგილას აკავებდნენ. ამიტომ ეს თავისთავად თავიდანვე იყო ეჭვის საფუძველი.
დოკუმენტაციის მიხედვით პოლიციის მთავარი დეპარტამენტის დეტექტივების ორ სხვადასხვა სამმართველოში 7 ივნის შევიდა ორი პატაკი, სადაც პოლიციელები წერდნენ, რომ ოპერატიული ინფორმაციის თანახმად ერთ შემთხვევაში მოქალაქე გიორგი ქებურია და მეორე შემთხვევაში მიხეილ მგალობლიშვილი იყვნენ ნარკოტიკების მომხმარებლები და ქუჩაში გადაადგილდებოდნენ ნარკოტიკული საშუალებით. Მასალების მიხედვით ამ ორ პატაკს მოყვა ორი ცალცალკე გამოძიების დაწყება. დეტექტივების მესამე სამმართველომ ტელეკომპანია იმედის ოფისთან გალობლიშვილი დააკავა. Რამდენიმე საათის შემდეგ კი დეტექტივების მეორე სამმართველომ ყაზბეგის გამზირზე გიორგი ქებურია. Რაც ეხება ნარკოტიკებს, მიშკამ გალობლიშვილის შემთხვევაში ისე მოხდა, რომ ფიზიკურად ჩაუდგეს ეს აბები ჯიბეში და ჯიბიდან ამოუღეს. ჩემ შემთხვევაში იყო ბიოზე ლაპარაკი გზაში, შემდეგ LSD-ზე ლაპარაკობდნენ და ბოლოს აღმოჩნდა, ანუ სასამართლომდე რამდენიმე საათით ადრე შევიტყვე, რომ ნივთიერება იყო MDMA და საკმაოდ ისეთი დიდი ოდენობა ჰქონდათ ჩაწერილი. Полиციის ვერსიით ორივე დაკავებულს ნარკოტიკური საშუალება აღმოაჩნდა, თუმცა ორივე შემთხვევაში ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ისინი ნარკომომხმარებლები არიყვნენ. Მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია რეპერებისთვის მძიმე ბრალდება წარედგინათ. გიორგი ქებურიას თქმით, დაკავებისთანავე მიხვდა, რომ კლიპში მონაწილეობისთვის ჯიდნენ. Პირდაპირ მითხრა განყოფილების უფროსმა, რომ თუ დაფიქრდებიო, შენ თვითონ მიხვდებიო, ვისი ნება არიო შენი აქ ყოფნაო, ჩვენ არაფერში არ გვჭირდებიო, უბრალოდ სამაგალითად უნდა დაისაჯო იმისთვის, რომ ასეც მონაწილეობა მიიღო. ბრიჟა მაფიას რაღაც ეგეთი საახალწყლო სიმღერა ჰქონდა თოვლის ბაბუ და ერთ-ერთ მაგვითხა, რომ გემღერათო თოვლის ბაბუზე, რა გინდა და თუ პოლიციელებისგან. მას დაკავებისას უთხრეს ეხლა გარეპე და იქ მიანიშნებდნენ, რომ იმ კლიპის გამო იყო დაკავებული, გაიმეტეს იმისთვის, რომ მან ესეთი კლიპი გადაიღო და სამწუხაროდ უადოდ თავის შვილების მუხლი წაუყენეს. მუსიკოსების ადვოკატებმა ორივე საქმეში შეუსაბამობები აღმოაჩინეს. Полиციის ვერსია არათუ არ იყო სწორი, არამედ იყო ყალბი და რეალობას არ შეესაბამებოდა. გიორგი ქებურიას პირადი ჩხრეკა არ მომხდარა იმ ადგილზე, რასაც დოკუმენტებით ვკითხულობდით. მტკიცებულებების ფალსიფიცირებაში ამხილა პოლიციამ გალობლიშვილის ადვოკატმაც. პოლიციის მტკიცებით გალობლიშვილისთვის ამოღებულ ნარკოტიკზე მისი ნერწყვის კვალი აღმოჩნდა. ამან ადვოკატი დაეჭვა და დამატებითი ექსპერტიზა დანიშნა. ექსპერტს დაუსვით კითხვა, რომ ყველა აპზე არის თუ არა ადამიანის ნერწყვის ნიმუში, ეს ადამიანის ნერწყვის ნიმუში ეკუთვნის თუ არა გალობლიშვილს. ხო, 18-ივე აპზე რომ ამოვა ადამიანის ნერწყვი, ამას დიდი შეიძლება არ უნდა და დიდი ლოგიკის სოდნა არ უნდა, რომ ეს არის ხელმოკლედ გაკეთებული. 18-ვეზე მოცხებული იყო, რაც მე ექსპედიციას დავადასტურე და დავამტკიცეთ. მოგვიანებით მუსიკოსების დაკავებიდან 7 თვეში თავარმა პროკურატურამ რეპერებისთვის წაყენებული ბრალდება უკან წაიღო. მათ მიმართ გამოძიება შეწყვიტა და რეპერები უდანაშაულოდ ცნო. პროკურატურის დადგენილებაში აღნიშნულია, რომ გამოძიებამ ვერ შეაგროვა უთხუარი მტკიცებულებები, რაც დაადასტურებდა, რომ მუსიკოსებს ნარკოტიკები მართლაც ჰქონდათ. პროკურატურის დადგენილებიდან ირკვევა, რომ ბირჟა მაფიის წევრების დაკავებისას პოლიციელებმა კონკრეტული კანონდარღვევები ჩაიდინეს. პროკურატურამ დაადგინა, რომ პოლიციამ ჯერ დააკავა გიორგი ქებურია და შემდეგ ჩადეს საქმეში ის დოკუმენტაცია, რომელზე დაყნობითაც თითქოს ქებურიას დაპატიმრება მოხდა. პროკურატურამ და ადვოკატებმა სათვალთვალო კამერების ჩანაწერების გაშიფრის შედეგად დაადგინეს, რომ პოლიციელებმა საქმეში არსებული ჩხრეკის ოქმებიც გააღალბეს. შემთხვევის ადგილზე სათვალთვალო კამერებით დაფიქსირებული ამბავი სხვა რამეს ამბობს. ავტომანქანას ჩხრეკა არ ჩატარებულა, პირადი ჩხრეკა ადგილზე არ ჩატარებულა. გამოძიების მასალების მიხედვით, როცა პროკურატურამ პოლიციელთა ქმედებების კანონიერების შესწავლა დაიწყო, ერთ-ერთმა პოლიციელმა ხელმძღვანელის დავალებით მიხეილ მგალობლიშვილის დაკავების ადგილას არსებული გარე სათვალთვალო კამერის ჩანაწერები უკანონოდ ამოიღო. ეს პროკურატურის დადგენილებაშიცა აღნიშნული. პროკურატურამ ასევე დაადგინა, რომ რეპერების დაკავების დღეს პოლიცია
შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელზე რეგისტრირებული ავტომანქანით უკანონოდ უთვალთვალებდა კლიპში პოლიციელის როლის შემსრულებელ გიორგი გაგუას. ჩნდება ვარაუდი, რომ მისი დაკავებაც იგეგმებოდა, თუმცა ერთი საინტერესო დეტალია. დადასტურებული ინფორმაციით გაგუას და შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობს. ადვოკატების და პროკურატურის შეგროვებული მტკიცებულებებით ირკვევა, რომ მუსიკოსებს ნარკოტიკების ფლობა არ დაუდასტურდათ და მათი დაკავება კანონის დარღვევით, გაყალბებული მტკიცებულებებით მოხდა. ჩნდება კითხვა, უნდა აგონ თუ არა ამისთვის პასუხი იმ ათამდე პოლიციელმა, რომლებიც რეპერების დაკავებასა და მტკიცებულებების ფალსიფიცირებაში მონაწილეობდნენ. კანონით კი, თუმცა ეს დღემდე არ მომხდარა. რეალურად სახეზია უფლებამოსილების გადამეტება, სახეზია მტკიცებულებების ფალსიფიცირება. რეალურად რო შევხედოთ, აქ სხვადასხვა დანაშაულის ნიშნები იკვეთება. ამ შემთხვევაში მივიჩნევთ, რომ პოლიციელთა მიერ დაწყებული გამოძიება უნდა მივიდეს ბოლომდე და შესაბამისად ის პირები, რომლებიც გამოვლინდებიან კონკრეტული დანაშაულის ჩადენის გამო და იქნება გარკვეული დასაბუთებული ვარაუდი, მათ მიმართ უნდა დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ წერილობით გვითხრა უარი ინფორმაციაზე, მუშაობენ თუ არა ეს პოლიციელები ისევ პოლიციაში. ჩვენს მიერ მოძიებული რამდენიმე წყაროს ინფორმაციით კი პოლიციელები დღემდე აგრძელებენ სისტემაში მუშაობას. რატომ დააკავეს მუსიკოსები? ამ კითხვაზე პასუხი ერთი წლის შემდეგაც არ გაცემულა. კლიპის გამო მათ დაკავებას გამორიცხავდა მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრი. ნამდვილად არ მქონდა ნანახი ეს კლიპი. მე მთელი პასუხისგებლობით გეუბნებით იმასაც, რომ არავითარ შემთხვევაში მათი დაკავება არ უკავშირდება მათ ნამუშევარს და არ შეიძლება, რომ შური იძიოს ვინმემ და მით უმეტეს ამ ფორმით და მით უმეტეს პოლიციელებმა. მძიმე შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ამ კლიპმა. ეს არ არის კონკრეტული პოლიციელის გაშარჟება, ეს არის მთლიანად მთელი სისტემის დაკნინების მცდელობა. თუ რეპერების უკანონოდ დაკავებაში მაღალჩინოსანი სამართალდამცავების ხელი არ ერია, რატომ არ მოხდა პოლიციელთა საქმის ბოლომდე გამოძიება, როცა გამოძიების დაპირება საზოგადოებას პრემიერმა და იმდროინდელმა ვიცე-პრემიერმა მისცა? ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ მიდის შიდა მოკვლევა, სტრუქტურის ხელმძღვანელობა გააკეთებს ყველაფერს, რომ თუ კი ვინმე არის დამნაშავე, ვინმე აქვს გადაცდომა ჩადენილი ამ კონკრეტულ ეპიზოდში, ყველა ადეკვატურად გაისაჯოს. კალაძის ამ განცხადებიდან თითქმის ერთი წლის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროდან მოგვწერეს, რომ ამ ფაქტზე სამსახურებრივი შემოწმება არც კი დაწყებულა. ჩაუდეს თუ არა ნარკოტიკი მუსიკოსებს, ამას პროკურატურა ერთი წელია იძიებს. გამოავლინეს თუ არა ვინმეს ბრალეულობა, მთავარ პროკურატურას ვკითხეთ, თუმცა დღემდე არ გვიპასუხეს. რეპერების საქმით დაინტერესების ბოლო დაპირება საზოგადოებას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზურიშვილმა ხუთი თვის წინ მისცა. მან თქვა, რომ გაეცნობოდა პროკურატურის გადაწყვეტილებას რეპერებისთვის ბრალდების მოხსნაზე და რეაგირებას მოახდენდა. ამ საკითხთან დაკავშირებით რისიც მათ შემიძლია, ჩვენ უნდა გავეცნოთ დეტალურად გადაწყვეტილებას, ვნახოთ რა სამართლებრივი შეფასება მისცა ამ ყველაფერს პროკურატურამ, რა სამართლებრივი შეფასება მისცა სასამართლომ და ამის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება. ამ ეტაპზე ამ საკითხზე ვინმეს, კერძოდ უფრო მეტიც პოლიციელთა ბრალეულობაზე საუბარი, ჩემი მხრიდან ცოტა არასერიოზული იქნება, სანამ გადაწყვეტილებას არ ვნახოთ. პარლამენტში მისულ ნათია მეზრუშვილს კითხეთ, შეისწავლა თუ არა პროკურატურის ის გადაწყვეტილება, სადაც პოლიციელთა შესაძლო დარღვევებზე იყო საუბარი. ბირჟა მაფიას წევრები, რომელთა მიმართაც პროკურატურამ შეწყვიტა ბრალი 15 დეკემბერს, გასული წლის. ამის შემდეგ 18 დეკემბერს თქვენ გააკეთეთ კომენტარი, რომ ამ დადგენილებას წავლობთ და იმოქმედებთ. ამ საქმესთან დაკავშირებით, როგორც ჩემთვის ცნობილია, გამოძიება პროკურატურაში მიმდინარეობდა, რომელმაც შემაჯამებელი გადაწყვეტილება მიიღო. მეც ვერ მოგახსენებ ამ ეტაპზე. თვითონ მოხდა თორე პოლიციელი და ქმედებები შესწავლა შინაგან საქმეთა სამინისტროს? არ მახსოვს დეტალები, ძალიან დიდი. თქვენ გაეცანით ამ დადგენილებას? არა. თუ გაეცანით? არა, მადლობა. მაშინ რატო დაგვიგზით? საქართველოში ძალაუფლების გადამეტებისთვის პოლიციელებს თითქმის არ სჯიან. ამას ადასტურებს სისხლის სამართლის ჯგუფის მიერ გამოქვეყნებული კვლევა. 14 არასამთავრობო ორგანიზაციის მონაწილეობით მომზადებულ კვლევაში აღნიშნულია, რომ 2017-17 წლებში პროკურატურას 91 ჯერ მიმართეს პოლიციელთა ქმედებების გამოძიების თხოვნით. პროკურატურა მხოლოდ ორ შემთხვევაში მოახდინა პოლიციელთა მიმართ ბრალის წარდგენა.
თუმცა კვლევის გამოქვეყნების მომენტისთვის არც ერთი პოლიციელი არ იყო დასჯილი. Биржа мафиის წევრების დაკავება ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების ანგარიშებში, როგორც გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ფაქტი მოხდა. თუმცა ეს არ აღმოჩნდა ხელისუფლებისთვის საკმარისი განეხორციელებინათ ეფექტური მართლმსაჯულება. Ამ საქმის გამოძიება ფორმალურად დღემდე მიმდინარეობს. Რეპერმა გიორგი ქებურიამ ცოტა ხნის წინ პროკურატურაში კიდევ ერთი განცხადება შეიტანა, სადაც კიდევ ერთხელ ითხოვს მის უკანონოდ დაკავებაში მონაწილე სამართალდამცავების დასჯას.